უნდა ეგრე რო იყოს, ეგ გარეთან უნდა გამოიტანო, ეგ ხო მე რა ხო შეხნილია. ესე იგი შიგნით როგორი ბოროტი ხარ რა უკვე რა. ხო. აი ეგ არის რა. ეგ აღიარება თუ არის ეგეთი პრეცედენტი რომ პლაგიატია, უნდა დაждდეს 3 4 5 ისეთი იმ დონის ცოდნე, რომელსაც ეტყვის რომ შენ ძმაო, ამიტომ და ამიტომ არ ახარ მართალი და ეს ესეა. საბაძეზე გაჩერდი. ხო და საბაძესთან რო დაუჯექითო, რომ ვის უნდა გაეკეთებინა და რაღაც და როგორ იმაშებოდაო, იცი? მოიცა ვინ არის ეგა მედროგე, ხო? ამას ეს და ციგ ციგ და უცბა დააწყობდა მედროგეს აი მომენტ. აბა ეს ვინ არის? სოფიკო და ვინ რასაკეთებს? რეცხავი ვარ და იქ ისა რეცხავდა და აი ეს უცბად ბაგ და დაყარაო ყველა პარტივად. სულ ეცავში იხარშება ვილას ერთი ერევა. ეს იყო აუნტობე. ჯარის გასა კერა. ეს დავჭა აწეული რა, გესმის? ნაცნობი მქონდა ჩართული და ამ დილას უკვე დილისკენ დავწექი და ჩამიძინე და ცოტა წაწეული დავჭა რა. ძალიან ჩუნხმაზე მუსიკა რა, ქართული მუსიკა და რაღაცა და ჩამედინე და უცბად აი თითქოს ნაჯახი ჩამარტ. გაიგვიძე. გაიგვიძე და არ მეთქი კონცერტ. გაიგვიძე. ერთად იყო სიყვარული. მამალი ვიცა. ეღოდი. გამბოდი. მამალი ვიცი. აი სოფელს ეგრე ხარ. ამინდის ბიუროს ეხავ მივიღე მე ის გავითვალისწინე რომ თან მარტო თქვა თბილისზე ან ვერაზე და იმაზე ვაკეზე მართლა არ ვაკეთებ რა ამ და მა არ უსვავ ხას რა და არა რა უბედურება მაგრამ აი პოსტ ეს რა არის ეს თემა არის შემოგდებული აი მარტო მაგრამ მიყვარს მე ნახალოკა იმდენი მაგარი ბიჭი ცხოვრობს და გოგო ისე მაგრამ მიყვარს ეს უბანი რაც ახავარ ხო ვიცი დიდობელები და ფელი ერთად არასოვის უყველა ჩვენის მაგაცები არა უხეცესი მე თვითონ იარმურკელი ვარ ხო და როგორც ვიძინავს ხო ვაფშე თბილისელები არც არავინ არავარ ერთი ხოხოი იყო რა ის გოგას ალბომ მოკლავო რა ხო და ამიტომ ეხა ვიწყებ ჩემ ამინდის ცნობას ესე რა რომ ყველაზე საყვარელი ჩემი სოფლები არის კარდენახი და ბუკის ციხე იმიტომ რომ ცხონებული мама ჩემი ეს ბებია და ბაბა წარმოშობით იყვნენ იქიდან და დედა ჩემი წარმოშობით იყო ბუკესციხიდან. ხო. და ვიწყებ რომ ლონდონში არის 9 გრადუსი, კარდენახში არის 11 გრადუსი. სიქთარვა გვანკითი და ისა არის 8 გრადუსი. და სოფელია გაჭედილი და ერთი სამეგრელოში იმაში ვაძლევ ყველას დიდ ტემპერატურას. ხოდა თელ საქართველოს უცხადებ ამის ძმაო და მე რა უსულ სიმღერებზე ხوار არის უკვე გატრაგებული არა სიმღერებზე არა ერთი პერიოდი გიყო მაგაზე ზანას კიდევაც პრეზიდენტმაც ზანა რომ ჩვენ რუსებთან შეგვიძლიაო რომ ტანკებითაც მივადგეთ მოსკოვს და მაგრამ გურჩევნია რომ ამ გზით ვილაპარაკოთ რასა თბილი გზა ქვიაო და თბილ მოლაპარაკების გზითო და მოლაპარაკების გზის ერთ-ერთი მე ხა ბავშვობაში ბებია ჩემი იყო რუსულის პედაგოგი და და პირველი ლექსები ილია ჭავჭავაძის და აკაკი წერეთლის და ვაჟა-ფშაველას რომ ასალ პარალელურად სწავლობდი ამ ლერმონტოვს და პუშკინს რა სმერტი პაეტა ისე ვიცოდი ბავშვობაში 4 წლის რო ვიყავი სკამზე დამაყენებდნენ და კარდენახში სმერტი პაეტას რო ვიტყოდი რაღაც უცხო ენაზე ლაპარაკობდი და 5 წლის აი შეძმობას ფიცავ კინო რო გადიოდა რუსული ეს ზროსლი კახელები კარდენახ უბნელები გამომივლე აი და გადაგვითარგმნე იო და წავიყვანდი ხოლმე კლუში დავსადე ხოლმე და ეხლა მეც ყველაფერი ხوار მესმოდა რაღაც კლუჩე მოიწილი უყვარს არა და ვიდეო და გადაობა ვალიკო რაო რა მინდა რა უნდა უთო ეგვას ადოდი ზოქის შეწებება შეიძლება მხოლოდ დამსხროლი გულის არასოდეს ოკუტა მორჩა კინო ვიზე ბუბა მაგარი აბას რადიოში რომ ყავდა მაგარი მომენტი მოყვა რა პეტრე იყო ვინმე პეტრე გაიგე იქ მოქმედი
გმირი, რომელიც სადა ეს? ფილმში მიმინოში. ხო. რომელიც ნალებს არტყავდა რა, ნალებს აკეთებდა და ნალებს არტყავდა რა, ცხენებს, ვირებს, გა. ხო და ვალიკო რომ მიდის დიდ ავიაციაში, ხო? ხო. აბარებს რომ მაიტა ვაი დიდ ავიაციაში რომ მითხარ ნალები ჩამომიტანეო რა და რაც გინდაო ეს ესეულობა და აიო ნალებსო მადენი იუსა რამე რო ეწერა რო იულიანო აქ დაეთყობაო რა მადენი ხო ეწერა ხო და ხო და ეგ ეხა პეტრე მთლიანად რატო ამოჭრეს უყურე ბოლო მომენტი როა იქ გოგო იმას სტიუარდესას რო ეთქვის რომ გინდაო ეხა შენი გულისთვის რომ გარეთაც გავალო რა შემირიგდიო რო ეთქვით ეგ მომენტი არის უკვე ამოჭრილი რომ მერე გადის გარეთო რა ეს გმირი რა ვალიკო თვითფრინავიდან გადის გარეთ და უკვე მისტიკაში გადადის ფილმი მოახტება თვითფრინავს უკან იმაზე კუძზე და ესე მიფრინავს და რო დაინახავს იალბუს ყინვარწვეს და რაღაცას ჩამოცურდება იქ და მოხვდება პეტრესთან რა ნალები დაწყვილა ნალებიო ჩამომიტან კიო ჩამოგიტანეო ეს ნალებისაო და ლურშმანი თუ ჩამომიტანეო ლურშმანი ამის და ლურშმანი არ დაგიბარებიაო რა ისე უნება და უცბად ესე უნება რომ ის ჩამოსრიალებისას შარვალია გახეული რა და ეს პეტრე უნება რომ ბიჭო უგანო შარვალი გაგხევიაო შენო და ეს ეუნება მიმინო თვითონ ბიჭო გაიხედო აგემ ყინვარიო აგე ესაო რა ლაბაზი საყურებელია და რაღამ გახეულ უკანარში მიყურებო რა და ანუ ხო ეგრე მთავრდებოდა ფილმიო რა და მე გამოჭრესო რა ყველაზე ისეთ ხო ეგ ხო ეგეთი მომენტა მართლა რაღაც ხვას უყურებთ ამ უკანავში ამდენი რამით დასატკბობია და სასიამოვნოა საქართველო ხო მაგაში იმწუჩი დაიწყებთ ხომ ჩხრეკვას ხო ეს არა ეს შევატყერა ეს სკოლაში აზე ხარ არ როგორი როჟა იყოს და დამთავრებული აი ეს შეცდომა აქვს ბიჭო დავინახე შესმაგივრად უწევია აი რატო რა გიდა მაგერა არის და აი რა მოხდება რომ კარგად ცუცხოვროთ რა არც არაფერი ყველამ რომ თავისი გასაკეთებელი გავაკეთოთ რა. არა, რა მოხდება просто პროკოტ რა ის თქვას ერთხელ, აი ვინც არ იქნება ხელისუფალი და თუ მას რა თქმა უნდა ხალხი და ქვეყანა ეყარება. თქვამდე გააკეთოთ. და არა, იფიქროს, რომ მოდი რა, ყველაზე მაგარი ქვეყანას გავაკეთე. ყოველ მიჩალინჯე რო გავაკეთე ყველაზე მაგარი, სამართალი ყველაზე მაგარი რომ მქონდეს. ხო, ყველაზე მაგარი თავისუფალი სიტყვა რომ მქონდეს. ყველა აი სამაგალითო ქვეყანას გავაკეთეთ. მოდი, აბა მე ხო გადავდე ხო ვიჩალიჩებ და თუ გამომივა გამომივა რა ვერ შეძლო სხვა რამე დაგინახავ რომ ცდილობ და ვერ შეძლო ხო დაგიდგებ მეში აი კაი კაცი მა ჯერ პირველ რიგში და კაი პროფესიონალმა თავის ხალხის და ქვეყნის მოყოლმა ხო ნე ჯერ პირველ რიგში ეს უნდა მარე ხო კაი ადამიანები შემოიკრიბო ბანკი და პროფესიონალები და ღირსეულები და გარშემო ეს ხო უნდა დამანახო ზოგჯერ ვიძახიან ხოლმე რომ ბიჭო ამას იცი რა დრო უნდა ეხა მართლაცაჯულებას და თავისუფალ სასამართლოს შენ არ იცი ბიჭო ეხა ამ მოსამართლეებს და ამ პროკურორებს ეხა კომუნისტების დროს რა უნდა მოთხოვო მაგას და გაუშვი შეგაიგეთ მამიშვილო 5 წელია ხელისუფლებაში ხართ 5 წელიწადში კაცი ინსტიტუტსაც ამთავრებ და ყველაფერს თო ის რა უბედურება რა კეთენ ის გადავიდა ეს აქეთ ეს აქეთ გადმოვიყვანე მერე ეს აქეთ გადავიყვანე ეს განათლებაში გადავიყვანე მერე განათლებიდან ეს თავდაცვაში გადავიყვანე ეს ფიზკულტურაში და ასე შემდეგ რა ადამიანების გუნდი რომ მოვატო და მოდი გაძმებო რა პირველ რიგში აი არ დავთ თუ სამართლობა ჩემს